ჩართული მეტეოროლოგიური პირობების გამო უკვე მესამე დღეა რაც სატრანზიტო მაგისტრალზე აგარა ოსიაურის გზაზე ასამდე სატვირთოა გაჩერებული. Სატვირთო ავტომობილის მძღოლები ამბობენ რომ მათ საკვებისთვის განკუთვნილი თანხებიც აღარ აქვთ და ღამის გათენებაც საკუთარ ავტომობილში უწევთ. Უყურადღებოდ დარჩენილი მძღოლები დახმარებისთვის ხელისუფლებას მიმართავენ. Sami dghia akut gavart, gamogvelia tanha da magaziashits problemebi shegvekmna. Politsias rom vekitkhebit rodis gagvishvebto, pasukhi ar akut. Khelisuplebas vtkhovt, dagvekhmaron, radgan ar vitsit rogor movikcet. Ramdenime dghia akut gavart, gvinda vitsodet rodis shevzlebt tsasvlas. Pulits agar dakvcha da ghamis gatheneba avtomobilebshi gvitsevs. Uhmanalekma problemebi shekhna magaltian Acharasa da Kobuletis municipalitetebshits. Regionshi 3 dghia rats gadaudeblot tovs. Shezghudulia mozdraoba Batumi Akhaltsikhis magistralis monakvetebze. Tovlis safari zogadglas 2 metrs acharbebs. Faktobrivat gadaadgileba sheudzlebelia shida sasoplo gzebzets. Magaltiani municipalitetis ramdenime sopels 3 dghia arts elektroenergia meetsodeba. Aghdgeniti samushaobi etapobrivat mimdinareobs. Da, adgileva ძალიან ძნელი არც ერთი მანქანა არ მოძრაობს. Ცენტრი აქედან არის მიახლოებით 1 კილომეტრი სკოლა. Ერთ ერთი მანქანა მარშრუტკა და რომ რამე შეიძლება სასწრაფოც ვერ შემოვიდეს. Გუშინ გზები გაიწმინდა, მაგრამ წუხელ კიდევ გაივსო. Ტრანსპორტი ყველანაირი გაჩერებულია, არ არის გადაადგილება. Ქვეით ფეხით შეიძლება გადაადგილება, ფეხით მოძრაობთ. Საგზაო დეპარტამენტის ინფორმაციით გზების ინტენსიური წმენდა მიმდინარეობს აჭარის 5-ვე მუნიციპალიტეტში. Ოფიციალური ინფორმაციით ყველა მიმართულებით მობილიზებულია სპეციალური ტექნიკაც და იყრება ტექნიკური მარილიც. Თუმცა უწყება ამ დრომდე მაინც ვერ ახერხებს გზების გაწმენდას. Ეს გომარეობით აქტიურად მიმდინარეობს გაწმენდის სამუშაოები, თუმცა აღარ გამოწვევა და რჩება მაღალი თიანეთის მაღალი სოფლები, სადაც თოვლის საფარი ხშირ შემთხვევაში მეტრ ნახევარსაც კი აღწევს და მაქსიმალურად ვცდილობ ჩართულია ტექნიკა მობილიზებულია, რომ გაიწმინდოს საავტომობილო გზები. Მუშაობს საგზაო დეპარტამენტის 8 ტექნიკა, ასევე შიდა საავტომობილო გზებზე ვახმართ ჩვენს ტექნიკასაც, მუნიციპალურ ტექნიკასაც. შუქთან დაკავშირებით არ მიეწოდება ცხენვანაში 5 ოჯახს შუქი, გზა იწმინდება და შესაბამისად Sinopticosebis prognozit kveqanashi uamindoba 20 ianuramde gagrdzeldeba. Akhla mtavari kitkva is aris ratom shekhvda saavtomobilo gzebis departamenti moumzadebeli zamtris sezons. Mashin rotsa kveqana am gamotsvevis tsinashe qovelts'liurad dgas.